წარმოგიდგენიათ ბასტებობის ქალაქში ერთი მიქმა მოთხმა ატეხილი. სიზმრების ქვეყნიდან ნამდვილი სიზმრების რეჟისორი მოგდანდა. ნახე რა წერია. ეს გოგოს თურმე სტუმრა სახლში ყავდა. გოგი ჩაქვია, იცი რა კარგი ტიპია. იცნობ? მან მოიგონა სიზნალიზმი. კამერა, კამერა ნახე, სონიკი ქვია. კამერის ამბავი არ გამიგია. ამბობენ სინამდვილე სიღები და სიზმრად გვაჩვენებსო. ვინც მოეწონება იქვე აჩვენებს. მე გადაიღებ და ფილმად აჩვენებსო. მიქმა მოთხმა სწორი აღმოჩნდა. სიზმრების რეჟისორი კოგიჩა ჩვენს ეკრანზე გამოჩნდა. დილის წინ მშვიდობისად ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. გამარჯობათ. დღევანდელი სიზმარი სულ სხვანაირი იქნება. აბა. განსაკუთრებულად მოვემზადე ამ სიზმრისთვისაც ძალიან ბევრი სიურპრიზით ჩავიფიქრე. ჰა-ჰა. სონიკით ძალიან დამეხმარა. მოკლედ, მაგარი სიზმარი გამოგვივიდა. ძალიან მაგარი! ნუ ღარ დავკარგავ დროს და გავიცნო ჩვენი დღევანდელი გადაცემის გმირი, ნიკა ლომიძის ოჯახი. აბა! სონიკი იყო წასული და ჩანაწერიც მოგვიტანა. ახლოი ჩავ! მა, სონიკ, როგორ ახარ? ეს გახლავთ ნიკა, რომელსაც ერთი დიდი ნატურა აქვს. დაიცადი, ჩემი დედიკო. გამარჯობა, სონიკ. მე ძალიან მინდა რომ ყავდეს ძაღლი. ვაჭმევ მოული და წყალს დავალევინებ. მაგრამ ძაღლს საკმაო მოულა სჭირდება, რისთვისაც ნიკუშას მე მგონი დრო ჯერ არ აქვს. ძაღლი რომ ყავდეს, სად მოათავსებ? აი აქ დავაჭრე ჩემ ძაღლს. ძალიან მინდა ამერიკიდან მამიკომო ჩამოვიყვანოს ძაღლი. აი ასეთი ნატურა აქვს ნიკას. ძაღლი უნდა. აბა. როგორც თავიდან გითხარით, მე განსაკუთრებული სიზმარი გავუკეთე ნიკას. აბა! სონიკ, ეხლა გამოვხილდი, თორემ არ ვიცი რას გიზამ. გავუხიჭი? ვხიჭი ატვა. ჩავთე ნიკას სიზმარი. აა, ხო, ჩავთე, ჩავთე. ერთხელ, ჩვეულებრივ დილას, ნიკამ მოწყენილმა გაიღვიძა და ნაღვლიანად თქვა თავისთვის. ისევ არ მყავს ძაღლი. ნატა ვისაცი დილა გათენდებოდეს, რომ ძაღლი მყავდეს. ამის მერე ნიკამ კომპიუტერი ჩართო და მამას დაუკავშირდა ამერიკაში. მამა, როგორ ხარ? კარგად, შენთვის სიურპრიზი მაქვს. მართლა? აქ ამერიკაში ახალი მოწყობილობა გამოიგონეს. რა მოწყობილობა? ტელეპორტაციის დაზგა ქვია. მერე? ჰო და ამ დაზგით მე ლეკვი გამოგიგზავნე. ლეკვი? მართლა? სად არის? სად არის? სანამ გეტყვი სად არის, ერთი პირობა უნდა მომცე. მოგცემ პირობას, რა უნდა გავაკეთო? თუ მიხვდები ხვალდილამდე, რომ ლეკს ვერ მოული, ისევ უკან უნდა გამომიგზავნო და მე მეყოლება. მოვული, როგორ არ მოვული? ტელეპორტაციის დაზგა ხვალდილამდე იქნება მხოლოდ ჩართული, ასე რომ გახსოვდეს, თუ ვერ უვლი, დამიბრუნე და მე მეყოლება. კარგი, კარგი, ოღონ ჩქარა მითხარი, სად არის ლეკვი? აბა, ტანსაცმლის კარადა გამოახე. ამის თქმა იყო და კარადიდან ნიკას რაღაცა უცნაური ფხაკონი შემოესმა. ნიკამ კარადა გამოაღო და რას ხედავს? ლეკვი. კარადაში მართლაც უსაყვარლესი ლეკვი იჯდა. ნიკას დანახვაზე ლეკმა მხიარულად დაიყეფა. კალათიდან ამოხტა და ნიკას შეახტა. დიდი მადლობა, მამიკო. რა საყვარელია, რა ქვია? ლეკს ქვია ჩიპიკო. რა კარგი სახელია ჩიპიკო? აუ, გოგიჩი ყოჩახ, რა მაგარი სიზმარია. არ არის საჭირო კომპლიმენტები. როგორ არა, ეგეთი რამე გააკეთე, ტელეპორტაციის დაზგა, ბრავო! ისედაც ცნობილია, რომ სიზმრების გენიალური რეჟისორი ვარ. ახლა კი ნიკას სიზმარი უნდა გავაგრძელოთ. ხმაურზე ნიკას ოთახში დედა შემოვიდა. ნიკა, რა ხდება? ეს რა არის, საიდან არის ლეკვი? მამამ გამომიგზავნა ტელეპორტაციის დაზგი. ნახე, რა საყვარელია. ლეკვი კი საყვარელია, მაგრამ ვინ მოუვლის? იცი, ჩიპიკო ქვია და მე მოვული. ყველაფერს მე გავაკეთებ. ხო მართლა საყვარელია. უჰ, ჩვენი ახალი ხალიჩო. გავრეცხავ. მოკლედ შენი საქმე შენიცი. მე სამსახურში მივდივარ. ნიკა სკოლაში არ დააგვიანო. ნიკამ ლეკს რძე დაალევინა. მერე ჩანთა ჩაალაგა და სკოლაში წასასვლელად გაემზადა.
Chipiko, იცოდე ჭკვიანად მოიქეცი. აქ იყავი ჩემს ოთახში და მე რომ სკოლიდან მოვალ, მე გავისეირნოთ. Nika სკოლაში წავიდა, მაგრამ გაკვეთილებზე ძლივს გაჩერდა. ერთი სული ქონა ჩიბიკოსთან დაბრუნებული. Ხო, აბა აიყნებოდა. Როგორც იქნა შუა დღისთვის გაკვეთილები დამთავრდა, ნიკა სახლში დაბრუნდა და რა დახვდა? თელი სახლი თავდაყირა იყო დაყენებული. სკამები იატაკზე ეყარა. ყველგან წიგნები იყო. დედას ფეხსაცმელები მთელ სახლში იყო მონოფანტული. ვაიმე! ეს რა ხდება? ჩიპიკო სათხარ. სამზარეულოც თავდაყირა იყო. თეფშები, დანაჩანგლები და ჭიქები იატაკზე. ნიკას ოთახში კი საბანი, ზეწარი და ბალიში ერთმანეთში იყო აბლანდული და ისიც იატაკზე ეგდო. ჩიპიკო, ეს რები გიქნია, სათხარ. ჩიპიკო ამ დროს გაიღვიძა. ნიკას აბლანდული საბნიდან გამოძრა და ძალიან გაეხარდა ნიკას დანახვა. კარგი, გაპატიებ ყველაფერს. ოღონდ ახლა უნდა დატრიალდე და ყველაფერი დავალაგოთ, სანამ დედა მოვა. ნიკა დატრიალდა. ჯერ სამზარეულოში აკრეფა მიმობანტული თეფშები და დანაჩანგალი. მერე ჭურჭელი მთლიანად დარეცხა და თავის ადგილზე შეინახა. ახლა დიდი ოთახის დალაგება შეუდგა. ყველაფერი აკრიფა და შეინახა. უჰ, ძალიან დავიღალე. ახლა ჩემი ოთახია დასალაგებელი. დიდი შრომის შემდეგ ნიკას ოთახიც დალაგდა და ახლა უცებ ჩიპიკო ავად გახდა. როგორ? რაირად? რატო? სონიკ, ეს მე არ გამიკეთებია. კარგი იკეთებია? ჩემს გაკეთებულ სიზმარში ეს არ იყო. არ იყო? სად არის ნიკას სიზმარის სცენარი? აი აქ არის. აი ხომ ხედა, ლეკვის ავადმყოფობა მე აქ არ ჩამიწერია. აბა ნახოთ რა მოხდება. ძალიან ნერვიულობა. მეც ნერვიულობ, სონიკ. ნახოთ რა მოხდა მერე ნიკას სიზმარში. ნიკა თავქუდმოგლეჯილი გარბოდა ძაღლების ავადმყოფოში. მოგეშინია, ჩიპიკო. ახლავე მიგიყვან ექიმებთან და მოგარჩენე. რას უჩივის? არ ვიცი, ავად არის. გვიშველეთ, ექიმო, ძალიან გთხოვთ რა. თქვენ აქ მოგვიცადეთ? ახლავე გავერკვევით ყველაფერში. ნიკა დერეფანში დაჯდა. მერე ადგა. მერე ისევ დაჯდა და ისევ ადგა. ძალიან ნერვიულობდა. ბოლოს ექიმი გამოვიდა და ჩიპიკო გამოიყვანა. საათი გადაუღლაპია. ძლივს ამოვუღეთ. ახლა ყველაფერი კარგად არის. აუ ამ საათს რამდენი ხანი ვეძებდი. ოფ, ამოიშვენ ხე. ახლა უკვე წყნარად შეგვიძლია გავაგრძელოთ ნიკას სიზმრის ნახვა. ხო, გავაგრძელოთ რა. მალე სახლში დედაც მოვიდა. სახლი ანგრეული არ დამხვდა. კარგია. როგორ მოიქცა ჩიპიკო? ძალიან კარგად. იცი რა ჭკვიანი ლეკვია. ყველაფერი ესმის, რასაც ვეუბნები. ძალიან კარგია. შენ რაღაც დაღლილი მეჩვენები. ავად ხომ არ ხარ? არა, ძალიან კარგად ვარ. ახლა ჩიპიკო მიმყავს ეზოში სასეირნოდ. კარგი აზრია, გაისეირნით. ნიკა, ჩიპიკო ხელში აიყვანა და ეზოში ჩავიდა. ჩიპიკო, იცოდე, უნდა დაჭკვიანდე. ყოველდღე ასე თუ აანგრევს სახლს და რაღაცებს გადაყლაპავ, მე რამე შველება. ჩიპიკო თითქოს დამჯერი თვალებით უყურებდა ნიკას. უცებ ეზოს მეორე ბოლოში ორი ძაღლი დაინახა. მხიარულად დაიწკნოთონა და იმათკენ გაექცა. მოიცა ჩიპიკო, სად მირბიხარ? ნიკა კი ეძახდა ჩიპიკოს, მაგრამ ის სულაც არ უსმენდა. თავქუდმოგლეჯილი გარბოდა და ეზოს ძაღლებს მისდებდა. მოიცა ჩიპიკო, გაჩერდი. მეზობელი ეზოც გაიბინეს და იქ უცებ ჩიპიკო დიდ ტალახიან ტლაპოში ჩავარდა. ჩიპიკო, რა შვები? ჩიპიკო, არა, გაჩერდი. სახლში ნიკა ჩუმად შეიპარა, რომ დედას არ დაენახა გატალახიანებული ჩიპიკო და პირდაპირ აბაზანაში შევიდა. კიდევ კარგი, დედამა დაენახა. აბაზანაში კი ნიკამ ჩიპიკო დაბანა და გაასუფთავა. აი რა კარგი ჩიპიკო ყოფილა. რა სუფთა? ნიკა, შენ რა მოგივიდა? სიცხე უნდა გაისინჯო. ისეთი ავანტყოფური სახე გაქვს. არა, კარგად ვარ, კარგად. კარგი, მაშინ წადი შენს ოთახში. ჩიპიკო დააძინე. შენც დაიძინე, გვიანა. ნიკა ძალიან დაღლილი დაწვა და მაშინვე დაეძინა, მაგრამ რა მოხდა? რა ამბავია? დაკ ნიკა მიხვდა, რა ძნელია ლეკვის მოვლა. ჩიპიკო, ძალიან მიყვარხარ, მაგრამ ყოველდღე ასე თუ გაგრძელდა, მე ამას ვერ გადავიდა. ამის მერე ნიკამ კომპიუტერი ჩართო და მამას დაუკავშირდა. ნიკა, რაღაც ძალიან დაღლილი სახე გაქვს. მოხდა რამე? мама, იცი, ჩიპიკო უნდა დაგიბრუნო. ძალიან შემიყვარდა, მაგრამ ძნელი გასაზრდელია. არა უშავ შვილო. ჩასვი ისევ იმ კარადაში. თავის კალათაში.
და ტელეპორტაციის დაზგით ისევ ჩემთან მოხვდება. აი, ასე დამთავრდა ნიკას სიზმარი. მართლაც რომ ძნელია ლეკვის გაზრდა. უჰ, ნიტა რამა დარგახდეს. ახლა კი ოჯახური სიმღერით უნდა დავამთავროთ. ამის მერე ნიკა ბეჯითად სწავლობდა და გადაწყვეტა ლეკვი მოიყვანოს მარტო მაშინ, როცა გაიზრდება. ძირის დრო მოვიდა სიფხიზლეთში. ღამეა. ღამე მშვიდობისა ყველას. ძირებისა. Sure, you see.